ვაიმე ბაკურიანში არის მეგობრებო ციზარტყელა. ჰა? ეს. აი ბაკურიანი რა ლამაზია. რატომ დაგაცადო? რატომ დაგაცადო? ნეტა ამდენი ხანი იქნება. აი ციზარტყელას თუ ხედავთ, კაია, იმედია ხედავთ. ისეთი მრია და მიუახლოვებ აბა. ციზარტყელა გამოვიდა. აი მე დავიღე. აუ რა ლამაზია იქით ე, ციზარტყელა არა. ეს ციზარტყელა კი, გაგა ბიჭო. აი ის რა. აი ისეთი მაგარია. აუ მოდით რა ბაკურიანში. აუ ეხლა თუ მინდა რომ გაჩვენო ყველა ადგილი ეხლა გადავიღებ ერთ წამ. გადაღება მინდა ამ ცისარტყელის. ერთ წამ. მე წავიდა? არა, არ წავიდა, ემი ცოტა ჩანს. შენ რანაირად იღებ ცისარტყელას? ე. მანდ მიდის მე მონახატერები შეიძლება. ხო, მიდის მეგობრებო და ვერ გამოსწარი გადაღება, მაგრამ მივიდივ ხო მაგას. წავიდა. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. წითელი, ყვითელი ეს ჩემი და ეს ჩემი ძმა. ვაიმე დედა, წითელი, ყვითელი და მწვანე. მშობლები წავიდნენ, წამოდით ხარ რა. მეგობრებო, არ სანამ სახლში წავალთ, არ მოვრჩები, არ მოწონს. აი, ეხა მივდივართ იმიდან. ეს ცოტა მოკალე გზით მივდივართ, თორე ძალიან დიდი გზა არის, აი იქ ცოტა. იქიდან ეხლა გადახვედრით ადნევი. აი ამ თეთრი იმის, აი ამის იქეთა რა გზა და ეს.